საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით ხონსმეთ პიკის საათს სტუდიაშია დავით პაიჭაძე. პიკის საათი ანახლებს თავის მაუწყებლობას. ჩვენი სტუმარი რევაზ ქოიავა, საზოგადოებრივი მაუწყევბლის ანალიტიკოსი. რევაზ გამარჯობა. გამარჯობა. დღეს ვილაპარაკებთ ბოლო ტერაქტებზე ევროპაში. პიკის საათი. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში 17 საათსა და 5 წუთზე. ტალღაზე FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი 2:49 2:49 ჩვენი ნომრები რადიო 1.G ჩვენი ინტერნეტ მისამართი FM 102.4 ჩვენი სიხშირე რადიოში ამავე დროს შეგიძლიათ ჩვენს გადაცემას უსმინოთ საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხის სატელეტრანსლაციო არხზე. ოღონდ გამოსახულების გარეშე შეგიძლიათ ხოლმე მოусმინოთ. ჩვენი სტუმარი როგორც გითხარით რევაზ ქოიავა საზოგადოებრივი მაუწყევბლის ანალიტიკოსი, ჩვენ მას ხვდებით ხოლმე ხანდახან ჩვენს ეთერში, საერთაშორისო ამბებზე სალაპარაკოთ. მე გადაცემის თემა წარმოადგინა როგორც ბოლო ტერორისტული აქტები ევროპაში და მთავარი სიტყვა აქ არის ბოლო, იმიტომ რომ ტერორისტული აქტები ცოტაც და გადაიქცევა მართალია იშვიათი პერიოდულობით, მაგრამ მაინც განმეორებად რუტინად ევროპაში. ეს აღარავის უკურს ყველას აძრწუნებს, მაგრამ ის რომ რაღაცა მოულოდნელი დანახული მოხდა, ეს განცდა უკვე დაიკარგა. შესაბამისად, იმასში ჩაღრმავებას თუ აი რატომ ბარსელონა აირჩიეს ახლა თქვა თან რატომ ფინეთი და რატომ სხვა ქალაქი არა და ეს როგორ ახსოვს, ამას ჯობია გავერკვეთ ცოტა უფრო ფართო თუ ღრმა კონტექსტში არა იმდენად იმისა, რა წარმოშობს ამ ტერაქტებს. ამის პასუხებიც არსებობს, როგორც ვიცი. არამედ რა უნდა მოუხერხო ამას და თუ ვერ მოუხერხებ, შეიძლება თუ არა, რომ ჩაიქნიო ხელი, შეეგო და აი ესე ამ რეჟიმში იცხოვრო. რეჟიმში, რომელიც გულისხმობს პერიოდულად ტერაქტების განხორციელებას ევროპის 7 წარმატებულ და კმაყოფილ ქალაქებში და მოისმინო პოლიტიკოსთა განცხადებები, რომ ჩვენ არ შევეგუებით, ეს არის დარტყმა ჩვენს თავისუფლებაზე, ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობაზე, მაგრამ ჩვენ მაინც დავრჩებით იმად, რაც ვართ და არავის შევაბღალინებთ ჩვენ თავისუფლებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას იძახიან ევროპელი ლიდერები, ბუნებრივია ესე უნდა თქვა, უნდა გამხნევა შენი მოსახლეობა და შეუპოვრობა აჩვენო, მაგრამ ერთია შეუპოვრობის ჩვენება და მეორეა, რომ ამ შეუპოვრობის ჩვენება არაფერს არ ცვლის რა. ტერაქტები ხდება და ხდება ისეთი ფორმით, რომლებიც გავს ხანდახან ჩვეულებრივ უბედურ შემთხვევას. მაგრამ ხო. ესე რომ რაღაცა და ამ სიტყვას ხმარობს სრულიად შეგნებულად სიტყვა რაღაცას, როგორც გაურკვევლობის აღნიშნულს, რაღაცა ისეთ ფაზაში შევიდა ტერორისტული ომი, ტერორისტული შეტევები ევროპული ქალაქების წინააღმდეგ, რომლის აღწერა შეიძლება იოლი იყოს, მაგრამ რაღაც დაკვალიფიცირება და ახსნა და გაგება ჭირს. იმიტომ რომ შენ თუ რაღაცას ხშირად აკეთებ, შეიძლება ის თავის ზემოქმედების ძალას თუ არ კარგავდეს, უმცირდებოდეს მაინც. რისთვისაც შენ ტერაქტს ახდენ, ხო? თუ ის ემსგავსება ჩვეულებრივ კრიმინალს, მაშინ შეიძლება ტერაქტსაც დაეკარგოს აზრი. დაეკარგოს და დაეკარგოს, უბრალოდ აი ამ პრობლემას არ ევლება. ეს არის ჩემი კითხვის არსი, არ ევლება თუ ვერ ევლება და ეს არის ყველაზე დიდი კითხვის ნიშანი ევროპელი ლიდერების წინაშე, მოქალაქეების წინაშე, რომლებიც ალბათ ესწრაფვიან უსაფრთხოებას. უკაცრავად ცელი შესავლისთვის, მაგრამ მინდა რომ ცოტა სხვა აქცენტები დამესვა საუბრის დასაწყისშივე. ხო, ანუ რა დაახლოებით რომ მომიდოთ რა უნდა გავაკეთოს თქვა სამყარომ იმისთვის რომ გარკვეულწილად თუ საბოლოოდ არ მოხდეს ამ ტერაქტების აღკვეთა რაღაც შემცირდეს მაინც იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ უკვე პერმანენტული სახე მიიღო მართლა რუტინად გადაიქცა თვე არ გავა რომ რომელიმე ქალაქში არ მოხდეს ხოლმე ევროპის ტერაქტი ან ძირითადად გაფართოვდა ამ ტერაქტების გეოგრაფია როგორც ხედავთ თითქმის ყველა ქვეყანაში მოხდა უკვე ნიცა, ლონდონი, სტოკჰოლმი, გერმანიაში იყო, შვედეთი, როგორც აღნიშნეთ, ახლა უკვე ბარსელონა და ესპანეთი.
ამას აქვს რეალურად ორი გამოსავალი, ესე ვთქვათ. პირველი ეს არის, მე ვიტყოდი, ესე ვთქვათ, თვითონ რა შეუძლიათ ამ ქვეყნებს გააკეთონ, ეს იქნება აი უსაფრთხოების ზომების გაზრდა, უფრო მეტი, ესე ვთქვათ, დაცულობის შეგრძნების გაჩენა მოსახლეობაში, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის ის პოლიტიკა, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებმა მიმართა. როდესაც 11 სექტემბრის ტერაქტების შემდეგ მიიღო, ასე ვთქვათ, შესაბამის საკანონმდებლობაზე გაზარდა სპეცსამსახურების ფუნქციები, მათი უფლებამოსილებები და შედეგად მიიღო ის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში 11 სექტემბრის შემდეგ დიდი ტერაქტი არ მომხდარა უცხოეთიდან შესული, საზღვარგარეთიდან შესული ომი დაიწყო ბოლოს ტერორისტების მიერ. თუმცა ამას მოყვა, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად აი თავისუფლებების შეზღუდვაც, რომელსაც ძალზე დაფასებენ დასავლეთ დემოკრატიულ სახელმწიფოებში. აი მან მინდა შეგეკითხოთ თავისუფლების შეზღუდვას როცა ამბობთ, გულისხმობთ თავისუფლების შეზღუდვას ამერიკის მოქალაქეებისათვის. მაგრამ მათ იგრძნეს ეს, ისინი შეწუხდნენ ამის გამო რაღაცა მოაკლდათ თავისუფლება რეალურად. აი ამ ხრივ რა დისკუსიებია. თავისუფლების შეზღუდვაში საკმარისი დრო გავიდა საიმისოთ, რომ აი ეგ გაანალიზონ და დაადგინონ მართლა ის რაც შეეზღუდათ ბუში უმცროსის ზომების შემოღების შედეგად დრამატულად დაეთყო თუ არა მათ თავისუფლებებს. ეს თვითონ იმ საზოგადოების აღსაქმელი, ჩემი აზრით ეს რადიკალურად იმ საზოგადოებას არ მიუღია, მაგრამ ეს იყო ერთგვარი საფასური, რომელიც მათ გადაიხადეს. ნებაყოფლობითადაც კი შეიძლება ითქვას გადაიხადეს იმისთვის, რომ უფრო უსაფრთხო გარემოში გაეგრძელებინათ ცხოვრება. იგივე ხდება მაგალითად ისრაელშიც, რომელიც ასე ვთქვათ, ასევე გაზრდილია სპეცსამსახურების როლი და მან ისინიც ასევე რეგულარულად უსმენენ ხოლმე თავიანთ მოქალაქეებს, თუმცა ესეც ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ნებაყოფლობით საფასურია. იგივე შეიძლება გააკეთოს ევროპამაც, ანუ გარკვეულ ნაბიჯები ამ ხრივ იდგმება, რაღაც კოსმეტიკურ ზომებს იღებენ ხოლმე, ვთქვათ, იგივე აი ამ სახის ტერაქტების წინააღმდეგ, როგორც არის ვთქვათ ავტომობილის გამოყენებით, ვთქვათ ბეტონის ფილების დაყენება ტურისტულ ზონებში შესასვლელად ან პოლიციელების რაოდენობის გაზრდა, მაგრამ ცხადია, რომ ეს დაიცავს ვთქვათ ერთ კონკრეტულ ტურისტულ ზონას ერთ კონკრეტულ ქალაქში, მაგრამ იგივე ვერ დაიცავს მთელი ქალაქის მოსახლეობას. ვთქვათ იგივე ნიცაში ტერაქტის შემდეგ ნიცას მერმა კრისტიან ესტროზემ ისაუბრა, რომ ჩვენ ქალაქებს თვითონ არ გვაქვს საკმარისი საკანონმდებლო უფლებამოსილება და არც საკმარისი ვთქვათ შესაძლებლობები, რომ აი გაზრდილი ტერაქტების საფრთხის პირობებში დავიცვათ ჩვენი ქალაქების უსაფრთხოება და ამ ხრივაც გარკვეული ნაბიჯების გადადგმა იგეგმება თქვათ იგივე კავშირის მხრიდანაც. ეგ გულისხმობს ძალოვანი სამსახურების მეტდეცენტრალიზაციას. ხო, აი ქალაქებისთვის მეტი უფლებამოსილების გაზრდას, რათა ანუ ვთქვათ მათ უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცეთ თავიანთი უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. რა თქმა უნდა, მუდმივად მიდის საუბარი იმაზე, რომ უნდა გაიზარდოს სხვადასხვა ქვეყნის სპეცსამსახურებს შორის თანამშრომლობა, ინფორმაციის გაცვლა და ასე შემდეგ. რაც ხდება კიდეც, მაგრამ ეს მაინც ასე ვთქვათ, ვერ მოახერხებს 100%-იანი დაცულობის გაჩენას ტერაქტების მიმართ. თავარი ესე ვთქვათ, ამოსავალი წერტილი ეს არის თვითონ ახლო აღმოსავლეთის რეგიონი და იქ მიმდინარე პროცესები, რაც ბოლო 10 წლები ვითარდება. მაროკო არ არის ახლო აღმოსავლეთი. არაბული სამყარო შეიძლება ითქვას. თუმცა ანუ არაბულ სამყაროზე მთელ დიდ გავლენას ახდენს ის პროცესები, რაც მიმდინარეობს ახლო აღმოსავლეთში. ეს არის ასე ვთქვათ, ეს სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოშლა არაბულ სამყაროში, რომელსაც ხელი შეუწყო. მოდი ჩამოვთვალოთ ეს ძირითადი პუნქტები, ფაქტორები, რასაც თქვენ ახლო აღმოსავლეთის პრობლემას და რას თქვენ გათქმევინებთ, რომ ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესები უბიძგებს სწორედ ტერორს დანარჩენ სოფლიოში. ყველა მიცის რომ ვისაც ცალ-თვალით ერთხელ მაინც შეუხედავს ამ რეგიონისთვის იცის რომ იქ მიდის მრავალმხრივი სამოქალაქო ომი თუ შეიძლება ეწოდოს ხო რაღაც ყველა ომის ყველა სოფლის რო ეტყვი და მიდის ეს 10 წლეულებია უკვე დუღარე რეგიონია ძალიან მაგრამ ის რომ კაი მე მკითხავს სხვაგან დავსვამოთ ჯერ შემოვთვალოთ და მე თავარი არის მე ჩემი აზრით ორი მიზეზი. ერთი ეს არის თვითონ სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოშლა იმ სახელმწიფოებში შესაბამისად აი რადიკალური ექსტრემისტული იდეოლოგიის წინ წამოწევა მოსახლეობის ფართო მასებში. მეორე რაც ბოლო წლებია უკვე ბოლო რამდენიმე წელი ეს არის ერთგვარი სუნიტური ამბოხი ესე ვთქვათ ირანის რეგიონული გაძლიერების წინააღმდეგ, რასაც მოყვა ვთქვათ ისლამური სახელმწიფოს უფრო გააქტიურება ირანული მიმართულებითაც და სხვა ხო მაგრამ რეგიონული ირანში კი იყო ერთი შემთხვევა და
და სხვა მრავალი ცდილობაც ჰქონდა, თუმცა მოახერხეს იქ აღკვეთა. ანუ ეს არის უბრალოდ ასე ვთქვათ, ამან გაამძაფრა ეს კიდევ უფრო აი ირანის გაძლიერებამ სუნიტურ-შიიტური დაპირისპირება და კიდევ უფრო შეუწყო ხელი აი რადიკალური დაჯგუფებების გაძლიერებას, როგორც ვთქვათ, ისლამური სახელმწიფო იუდაეში და მისი ქმედებების ასე ვთქვათ, უფრო გააქტიურებას. ამჯერად ახლა სიტუაცია შეიცვალა შემდეგნაირად, როდესაც ისლამური სახელმწიფო არსებობდა როგორც ტერიტორიული წარმონაქმნი კვაზი სახელმწიფოს სახით მის წინააღმდეგ ბრძოლა უფრო მე ვიტყოდი უფრო მარტივი იყო დასავლეთისთვის, რადგან შესაძლებელი იყო თქვა კოალიციის შექმნა და მისი დამარცხება შემდეგ თქვა იქ რაქაში, მოსულში თუ სხვა ადგილებში. ახლა უკვე ისლამური სახელმწიფო როდესაც კარგავს ამ ტერიტორიულ მიკუთვნელობას, თუმცა ჯერ ბოლომდე არ დაუკარგავს, იმიტომ რომ კვლავ აკონტროლებს რაღაც ტერიტორიას იგივე სირიაში, თქვა სინას ნახევარკუნძულზეც ან ბევრი არ საუბრობს ამაზე, მაგრამ აღმოსავლეთ აზიაშიც კი ფილიპინებში და ინდონეზიაში ისლამურ სახელმწიფოს აქვს თავისი ტერიტორიული წარმონაქმნები, მაგრამ სავარაუდოდ ამ ტერიტორიებს როცა დაკარგავს, იგი გარდაიქმნება, ასე ვთქვათ, კლასიკურ ტერორისტულ დაჯგუფებად, რომელსაც ეყოლება თავისი, ასე ვთქვათ, ტერორისტული უჯრედები სხვადასხვა ქალაქებში და რომელსაც ეყოლება უამრავი მომხრე. ანუ თავარი გამოსავალი მაინც არის ისევ აი ისლამში, რომელმაც უნდა რაღაც სახით უნდა მოახერხოს თავის დიალექტიკის უფრო ისე განვითარება, რომ შეძლოს აი ექსტრემისტული ჯგუფების გარკვეულწილად შეზღუდვა. ეგეთ ისლამი ალბათ არსებობს, იმიტომ რომ ხო არიან და დიდი ნაწილი ისლამურის მორწმუნეთა, მართლმორწმუნეთა საზოგადოების ეს მშვიდობიანია რა, არც არის. თავარი საკითხი კიდევ არის, აი რა ალტერნატივა არსებობს აი ექსტრემისტული რადიკალური იდეოლოგიის წინააღმდეგ. ჯერჯერობით როგორც ალტერნატივა თუ საბრძოლო იარაღება წინააღმდეგ. თუ მათთვის ვინც ამას ირჩევს. აი მე ვიტყოდი უფრო ალტერნატივა, აი რამ შეიძლება ჩაანაცვლოს ახლო აღმოსავლეთში ეს მიმართულება, ასე ვთქვათ. ჯერჯერობით როგორც პრაქტიკა მაჩვენა ერთადერთი ასე ვთქვათ ქმედითი მექანიზმი აღმოჩნდა აი სეკულარული დიქტატურები, რომელზეც ხშირად მიდის საუბარი, აი ვთქვათ იგივე სადამ ჰუსეინი ცდილობდა და ანუ აჩერებდა აი მიმართულებას. ანუ გარკვეულწილად საინტერესო მოსაზრებები ვრცელდება ხოლმე ბევრ ასე ვთქვათ კვლევარში, რომ შეიძლება მისი ალტერნატივა იყოს იგივე პოლიტიკური ისლამიც, როდესაც მოხდეს გარკვეულწილად აი ამ ჯგუფების ჩართვა პოლიტიკაში. და მაგალითად მოყავთ ძმები მუსლიმების ჯგუფი, რომელიც იყო ასევე ტერორისტული ჯგუფები ეგვიპტეში. ვერ მართა ეგ ტერორისტული. მაგრამ მას ხო, ანუ ეს იყო პირველი მცდელობა, ასე ვთქვათ, რომელმაც შედეგი ვერ გამოიღო, მაგრამ ასევე შეიძლება განხილული იქნას როგორც გარკვეულწილად ალტერნატივა იმისა, რომ თუ მათ ასე ვთქვათ პოლიტიკურ სივრცეს მივცევთ, ჩართავთ პოლიტიკაში, ისინი ხელს აიღებენ ასე ვთქვათ. ვარგობთ სუნიტებზე, იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკური ისლამის მაგალითი აგერ გვაქვს ირანი ხო ეგ არის რა. სუნიტებზე მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი, იმიტომ რომ ნუ ანუ ასე ვთქვათ შიიტური მხრიდან ასე ვთქვათ ტერორისტული საფრთხე ანუ ირანელი ტერორისტი მე მაგალითად ასე ვთქვათ ირანული ტერორისტული დაჯგუფებები ნაკლებად თუმცა ირანი არის სახელმწიფო რომელსაც ხშირად შესწამებდნენ ბრალს დებდნენ და სხვა საკმაოდ სამართლიანად დებდნენ ბრალს მაგრამ თუმცა ირანის დამოკიდებულება თავიდან იგივე ალ-ქაიდას და თალიბანის ხოლო შემდგომ ისლამური სახელმწიფოს მიმართ გამოწვეული იყო სრულიად პრაგმატული მიზნებიდან გამომდინარე იგი ცდილობდა ასე ვთქვათ თავის ტერიტორიის დაცვას აი ამ ჯგუფების ასე ვთქვათ თავდასხმებისგან ამ ჯგუფების აქტიურობისგან და ამ მხრივ ასე ვთქვათ ცდილობდა რომ ის მოეშორებინა თავისი სივრცისგან და გაეგზავნა ასე ვთქვათ სხვა მიმართულებით ანუ გარკვეულწილად ხარდაჭერა ირანის მხრიდან მათ ჰქონდათ თუმცა ეს არ იყო ასე ვთქვათ ისეთი სახის ხარდაჭერა როგორცაც ეს ტერორისტული ორგანიზაციები განიცდიან სხვა ქვეყნების მხრიდან ან სხვა ასე ვთქვათ ორგანიზაციების მეშვეობით. შესაბამისად გამოსავალი, ანუ თავარი გამოსავალი არის სწორედ აი მოსაძებნის სწორედ აი ახლო აღმოსავლეთის რეგიონში აი საკითხების გადაწყვეტაში, თუმცა ეს არის აი ასე ვთქვათ ურთულესი საკითხი, რომელიც სავარაუდოდ გაიწელება რამდენიმე ათეული წელი, სანამ საბოლოოდ მოხდება ამ რეგიონის ასე ვთქვათ უფრო მშვიდობიან რეგიონად ჩამოყალიბება, გამომდინარე იმ ვითარებიდან, რა ვითარებაშიც ახლა ის იმყოფება. კი ბატონო, მაგრამ თუ ეს არის სუნიტური ამბოხი, როგორც თქვენ ამბობთ, სუნიტები რას უამბოხდებიან ესპანეთში? ამ შემთხვევაში მე მგონი გვაქვს თვითონ აი თავარ მიზანთან ამ ორგანიზაციის ეს არის ასე ვთქვათ უსაფრთხოების სივრცეების გაქრობა ევროპაში მათ მიზანია რომ ევროპის მოსახლეობას არ გაუჩინდეს შეგრძნება რომ იგი სადმის თავს გრძნობს უსაფრთხოდ ამიტომაც არის ამ მიზანს ემსახურება სწორედ აი ტერორიზმის გეოგრაფიის გაფართოება და მრავალი ქვეყნის მოწოდება ეს არის თვითკმარი მიზანია ამ მიზანს თუ აღწევ რისთვის აღწევ რა მაყოფილი ხარ იმისო შედი ეშინია ეგ არის შიშის განცდის მაგის იქით არაფერი აი ნუ სხვა შესაბამისად არა რაციონალური მიზეზი რატომაც უნდა დაესხა თავს ესპანეთს რომელიც ნამდვილად არ არის ახლა
სახელმწიფოების ავანგარდში, რომელიც იბრძვის თქვა ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ, სხვა სახელმწიფოები უფრო ვთქვათ მოწინავე სახელმწიფოები არიან. ამ მხრივ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი. კიდევ შეიძლება ვისაუბროთ გარკვეულწილად სიმბოლურ მიზნებზე. ისლამური სახელმწიფო თავის თავს განიხილავს, ასე ვთქვათ, ხალიფატის სამართალ მემკვიდრედ, არაბული ხალიფატის, რომლის შემადგენლობაში თავის დროზე შედიოდა ესპანეთი. შესაბამისად, ბოლო პერიოდში გაკეთებული მათი განცხადებებში ხშირად მიდიოდა საუბარი აი ალ-ანდალუსის რეგიონზე, როგორც თვითონ უწოდებდნენ და იქ აცხადებდნენ, რომ იგი ისევ აუცილებლად კვლავ გახდება მუსლიმური. თურქეთის ხელისუფლებასაც უნდა ერჩოდეს წესი. ძალიან თურქეთის აწყობს შემდეგ ისლამური სახელმწიფო ტერაქტებს უკვე რამდენი ხანი. მაგალითად აი ახალ წლებზე სტამბოლში მოხდარი ტერორისტული თავდასხმაც ამის მაგალითია. შესაბამისად ეს გარკვეული სიმბოლური მიზანი მას ჰქონდა. ამ მხრივ ბოლო განცხადებებში ისინი დაემუქრნენ სწორედ აი ესპანეთს და იტალიას, რომზე ჰქონდათ აქცენტი გააკეთებული. კიდევ ერთი მიზანი, რატომაც თქვათ ესპანეთი, ეს არის სრულიად ასე თქვათ უფრო პრაქტიკული მიზანი შეიძლება ითქვას. ისინი ტერაქტებს აკეთებენ იქ, სადაც მისი ორგანიზება მოსახერხებელი ხდება, სადაც პოულობენ მხარდამჭერს და სადაც ტერაქტის ორგანიზებას ახდენენ. თქვათ. და კვლავ ახერხებენ ასე ვთქვათ საინფორმაციო ველში დაბრუნებას. ესპანეთს ჰქონდა და აქვს ტერორისტთან დაპირისპირების წარუმატებელი გამოცდილება 21 საუკუნეში. მე მახსოვს, რომ ეს იყო ყველაზე მძიმე ტერაქტი 11 სექტემბრის შემდეგ 2004-ის გაზაფხულზე იყო, როგორც მახსოვს. როცა ხო 200 ადამიანამდე დაიღუპა საგარეუბნო მატარებლებში ბომბების აფეთქების შედეგად. მაშინ მახსოვს პრემიერ-მინისტრი გადაყვა მაგ ამბავს, სტარად შეაფასა ტერაქტი და მე აღმოჩნდა, რომ აბსოლუტურად ეტას დააბრალეს და თუმცა ეტასთან ბრძოლამ ეს იყო პოლიტიკაში ჯახედო მსმენელს მოახსენება, რომ ეს იყო ბასკების ორგანიზაცია, ნაწილობრივ დიდწილად ტერორისტული, რომელიც ბასკეთის დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა. ეტასთან დაპირისპირებამ ესპანეთი გაწაფა ტერორისტთან ბრძოლაში, შეიძლება ითქვას და სხვადასხვა ანტიტერორისტული ჯგუფები, სახელმწიფო ჯგუფებს გულისხმობ და სტრუქტურები კარგად განავითარა, რამაც ამ ქვეყანაში აი სულ რაღაცა გუშინ წინ გასულ კვირის ხუთშაბათამდე ტერორი კაცმა თქვას აღკვეთა ბოლომდე. და ეხლა კიდე ეს გამოეპარათ, იმიტომ რომ კაციშვილმა არ ეცეს, როდესაც მოდის რაღაც მიკროავტობუსი და არც ჩანს იქ ვინც ის, ან გინაც ჩანდეს, არ ეციეს ვინ არის და უცებ დაარტყამს თავში და შევარდება კაფეში. ამის როგორც ჩანს წინასწარ აღკვეთა და განჭვრეტა პროგნოზირება არის სრულიად შეუძლებელი. ამიტომაც ვიკითხე განაცემის დასაწყისში, რომ მსმენელი ყავს და მოდი შევწყვეტავ ჩემ შეკითხვას. გამარჯობა. გესმით ჩვენ გესმის თქვენ. მოგესალმებით. მაინტერესებს აი რა იდეოლოგია აქვს ამ ტერორისტებს? ალბათ სხვადასხვა ორგანიზაციებს სხვადასხვა იდეოლოგია და მაინც ჩემის აზრით ერთი უნდა კონდეთ რაღაცა საერთო, აი რა უნდათ, რატო აკეთებენ ამას და ხომ არა ეს დაკავშირებული ჩემის აზრით, რა ვიცი, შეიძლება აი იარაღის ბიზნესთან, რომ გასაღდეს ეს იარაღი. მეორე მსმენელი, გამარჯობა. გისმენთ. ალო? დიახ, გისმენთ. ბატონო, ჩემო, გამარჯობა, კითხვა მაქვს შეიძლება? ძალიან გისმენთ. მე იცით რა, ეხლა თქვენ სტუმარს რო ვუსმენ, ცოტა გაკვირვებული ვარ, მართალი გითხრათ. ევროპაზე როდესაც საუბრობთ, ევროპამ ბოლოს რაც გააკეთა, საბერძნეთში გააგზავნა 4000 თარჯიმანი. არაბულის მცოდნე ხალხი ტოლილებს რო შეხვდებიან, სირიელ ტოლილებს გააგებინონ პური უნდა თუ წყალი და თითქმის ეს ამბავი გააკეთა. ეს არის შეცდომა, ბატონო, ჩემო, თქვენ რომ ანალიტიკოსი განდებით, ცოტა რეალურად უნდა შეაფასოთ ყველაფერი. თუ უნდა რომ ტერაქტები აღიკვეთოს, ბატონო, ჩემო, ევროპა მიცით რა უნდა გააკეთოს? სირიაში უნდა გაგზავნოს 4000 ტანკი, 4000 თვითმფრინავი, 4000 ჯარისკაცი, რომ ის ასადი ჩამოკიდონ ფეხებით. აი ეს არის გამოსავალი. ირანის პრეზიდენტ რომში და პარიზში წეულებები არ უნდა გაუმართონ, ბატონო. თავარი ფულის და იარაღის მიმწოდებელი ტერორისტები არის ირანი და ირანის სახელმწიფო. ეს არიციან ევროპელებო, ძალიან კარგად იციან და სანამ ასე თქვენსავით ისაუბრებენ, ასე რაღაც არწუწადი უნდა დაწყონ არც ჩამბორი, ბატონო, კიდევ ბევრი ტერაქტი მოხდება. მეორე მოსაზრებას მივყვეთ. ხო, ანუ არ დავითანხმები ნამდვილად მსმენელს მაგალითი იმისა, რომ ასე ვთქვათ, სამხედრო ძალით შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება. ამის ასე ვთქვათ, უსარგებლობა უკვე დამტკიცდა
იგივე ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითად რომელიც ანუ ახლო აღმოსავლეთში რამოდენიმე კონფლიქტი იყო ავღანეთში, შემდეგ ერაყი იყო, ლიბია, სირია, ასე შემდეგ, სადაც მონაწილეობდნენ იგივე ევროპული სახელმწიფოებიც, მაგრამ ამას არ მოუხდენია, ასე ვთქვათ, ტერორისტული თავდასხმების აღკვეთა. ტერორისტული დაჯგუფება არ არის, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი სახელმწიფო, რომელსაც ომში დაამარცხებდა, ამით დაამთავრებ მის არსებობას. ეს არის, ასე ვთქვათ, ერთი კონკრეტული იდეოლოგიის მქონე ადამიანთა ჯგუფი, რომელიც შეიძლება სრულიად თავისუფლად იყოს გათქვეფილი, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივ საზოგადოებაში და ელოდებოდეს თავის შანსს, როდესაც იგი განახორციელებს, ასე ვთქვათ, შესაბამის თავდასხმას, ამიტომაც, ასე ვთქვათ, ტერორისტულ ჯგუფებს არ ებრძვიან ხოლმე საერთოდ ტანკებით და ასე ვთქვათ, თვითმფრინავით მას წინააღმდეგ სხვა აბრძოლის მეთოდები არსებობს. რუსეთის სახელმწიფოს განცხადება იყო ამას წინათ, ხო? დღეს იყო უბრალოდ რომ მათ გაანადგურეს კოლონა იმის ისლამური სახელმწიფოს. ცხადია რომ ისლამური სახელმწიფოს ასე ვთქვათ ტერიტორიების დაკარგვის შემდგომ ამ ისლამური სახელმწიფოს მებრძოლები ყველა ასე ვთქვათ არ განადგურდება ამ ბრძოლაში, ისინი დაბრუნდებიან, ასე ვთქვათ, დაუბრუნდებიან ჩვეულებრივ ცხოვრებას, თუმცა არ გაქრება ასე ვთქვათ მათი სულისკვეთება, რომ გააგრძელონ ეს ბრძოლა და ამ ბრძოლას ისინი გააგრძელებენ აი იმ მეთოდებით რა მეთოდებითაც მოქმედებს ხოლმე კლასიკური ტერორისტული ორგანიზაცია. მით უმეტეს უფრო დახვეწილი მეთოდებით, როგორიცაა თქვა აი ავტომობილის გამოყენება, რომლის ტერაქტების აღკვეთა ბევრად უფრო რთულია. ამასთან აუცილებელია გავითვალისწინოთ, რომ მიგრანტების მსმენელი ლაპარაკობდა მიგრანტებზე. მსმენელი ლაპარაკობდა მეტი ძალის გამოყენებაზე და ტერორისტების სპონსორთა განეიტრალებაზე, ასე მესმის უფრო. ტერორისტების სპონსორებს თუ მიდგება საუბარი, კი, რა თქმა უნდა, ანუ როგორც მე უკვე აღნიშნე, ირანი რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი იყო, მაგრამ თუმცა ირანს მე ვერ ვიწყოდი, ასე ვთქვათ, სპონსორებს შორის ვერ გავიყვანდი, ასე ვთქვათ, აი იმ დაჯგუფების ის უფრო, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად შეიძლება ლოგისტიკურ დახმარებას აღმოუჩენდა მას, ვთქვათ, ან გარკვეულ ტექნიკურ დახმარებას, ვთქვათ, არ დააკავებდა ამ ტერორისტს თავის ტერიტორიაზე, მაგრამ ფინანსურ დახმარებას ლოგისტიკა ფინანსების გარშე არ არის კიდე. ფინანსური დახმარებას უფრო სხვა ქვეყნები უფრო ეხმარებიან ფინანსური თვალსაზრისით ამ ტერორისტულ ჯგუფებს, რომლებიც ასევე მრავლად არიან ახლო აღმოსავლეთში. უშუალოდ რაც შეეხება, ასე ვთქვათ, მიგრანტების თემას, უნდა აღინიშნოს, რომ ბევრი ტერაქტი, რომელიც ევროპაში განხორციელდა, უმრავლესობა ამ ტერაქტების არ იყო მიგრანტების მიერ ჩადენილი და იგი თვითონ, ასე ვთქვათ, იმ ქვეყნებში დაბადებულმა ასე ვთქვათ, არაბულმა ან არაბმა, ანუ ვთქვათ, ახლო აღმოსავლეთიდან გამოსულმა მოსახლემ ან ჩაიდინა, ან შეიძლება საერთოდ შვედეთში საერთოდ უზბეკმა ჩაიდინა. ხო, ცენტრალური აზიიდან ძალიან გააქტიურებული ამ ბოლო დროს ტერორისტული თავდასხმები. კიდევ ერთი პრობლემა, რაც აი რატომაც შეუძლებელია, ასე ვთქვათ, ტერორისტული დაჯგუფების განადგურება, იგივე ასე ვთქვათ, ტანკებით და სხვა ძალისმიერი მეთოდებით და მთავარი, რაზეც მე უკვე ვისაუბრე, არის ესე ვთქვათ, იდეოლოგიური დაპირისპირება მის წინააღმდეგ. თანამედროვე ტერორისტი შეიძლება საერთოდ არ იყოს კავშირში ტერორისტულ დაჯგუფებასთან. მან იგი შეიძლება იყოს უბრალოდ ასე ვთქვათ, ახალგაზრდა, რომელიც ინტერნეტში გაეცნო გარკვეულ რადიკალურ იდეოლოგიას, რომელიც ასე ვთქვათ, აღტაცებული აღმოჩნდა ამ იდეოლოგიით და შემდგომ უბრალოდ აიყვანა მანქანა და განახორციელა ტერაქტი, როგორც ეს მაგალითად მრავალი შემთხვევა იყო ამ ასეთი ასე ვთქვათ, ტერორისტული თავდასხმის. იგივე მაგალითად სანქტ-პეტერბურგის მეტროში მოხდარი თავდასხმა აპრილის პერიოდში, აი ეს ტერორისტები საერთოდ არ როგორც შემდგომ გამოძიებამ დადგეს, საერთოდ არ იყვნენ კავშირში ისლამურ სახელმწიფოსთან. მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ისლამური სახელმწიფო ყველა ამ ტერაქტზე აიღებს თავის თავზე პასუხისმგებლობას, რადგან ეს მას სჭირდება და მის პრესტიჟს, ასე ვთქვათ, და მის ასე ვთქვათ, იმიჯს შეიძლება მათი უმრავლესობა საერთოდ არ იყოს კავშირში, უბრალოდ იდეოლოგიიდან გამომდინარე მხარს უჭერდეს მას და მოქმედებდეს ამ მიმართულებით. ამიტომაც არის რთული ასეთი თავდასხმების კიდევ აღკვეთა, იმიტომ რომ კავშირი როცა არ დგინდება, შენ ვერ მოახდენ ასე ვთქვათ, ყველას ფალყურის მიდევნებას. ეზო, თქვენ აღნიშნეთ ერთი რამ, რომ მაინც მიგრანტებს არ უკავშირდება ტერორისტული აქტების განხორციელება ევროპის ქვეყნებში და ეს უფრო შინნაზარდი ხალხი შვება ამას. კარგი. ეხლა ამაში შეხედოთ ოდნავ უფრო ფართოდ. ეს შინნაზარდი ხალხი იქ ცხოვრობს წლებია ევროპაში, ხო? და რაღაცი იზრდებიან, სწავლობენ იქ, სკოლებში დადიან და არ დადიან. ყოველ შემთხვევაში ის ღირებულებები, რაც ციხაური საზოგადოება ეფუძნება, მათ თვალწინ არის ამას ცხოვრობენ ამაში და უშუალო შეხება აქვთ. მე ხშირად ყოფილვარ მოწმე იმისა დისკუსიებში,
ხანდახან როგორ ამრეზით და არასერიოზულად იხსენებენ სხვადასხვა ურთიერთობას, საერთაშორისო ურთიერთობების, სხვადასხვა თეორიას, საერთაშორისო ურთიერთობების, სხვადასხვა თვალსაზრისებს, მათ შორის ჰანტინგტონის ცივილიზაციათა შეხლის თეორიას, მაგრამ ნუ ეხლა როცა ადამიანი დაიბადება და გაიზრდება დასავლეთ ევროპაში, ხო? და არ მინდა ეხლა მე იქ არ მიცხოვრია დიდხანს და საერთოდ არ მიცხოვრია. ამიტომ ჩემი თვალსაზრისების გაზიარება არ მინდა, მაგრამ დაახლოებით წარმოვიდგენია რა შეიძლება ნიშნავდეს ეს, რა სამყაროში ყოფნას, რა ღირებულებებთან, რა ურთიერთობებთან ზიარებას შეიძლება ეს ნიშნავდეს და მაინც ატარებს სულისკვეთებას იმის, რომ ეს საზოგადოება მოსპოს, ამ საზოგადოების წევრებს დაერიოს სრულიად უმიზესოდ ნებისმიერს მნიშვნელობა არ აქვს ვის მოკლავს, ხო? მაშინ რა არის ეს მართლაც თუ არა ცივილიზაციათა შეხლა, თუ ცხადია საქმე არ გვაქვს ფსიქიკურ გადახრასთან და ანუ ფსიქიკურ ანომალიასთან. თუ ამას საღჭყუაზე მყოფი ადამიანი აკეთებს. მე ვიტყოდი რომ ამ შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს უფრო აი გარკვეულწილად აი მულტიკულტურალიზმის მოდელის გარკვეულ კრახთანაც კი შეიძლება უკვე ასე ვთქვათ, ნუ ვთქვათ რომ აი მის მნიშვნელოვან ხარვეზებთან ასე ვთქვათ. 2016 წელს გამოქვეყნდა ძალიან საინტერესო წიგნი ბელგიელმა ჟურნალისტებმა გამოაქვეყნეს სახელწოდებით ჯიჰადი ევროპაში. სადაც ისინი აღწერენ ბრიუსელის ერთ-ერთ რაიონ მოლენბეკს, რომელიც არის ბრიუსელის ცენტრიდან დაახლოებით, ვთქვათ, 9 კილომეტრში. და ეს ჟურნალისტები პირდაპირ წერენ, რომ თუ ანუ ბრიუსელის ცენტრიდან 500 მეტრში თქვენ მოხვდებითო საუდის არაბეთში, სადაც ადამიანები დადიან ისე ჩაცმული, როგორც დადიან საუდის არაბეთში. ანუ მათი ესე ვთქვათ ინტეგრაცია ამ დასავლურ ლიბერალურ კულტურაში ვერანაირად ვერ მოხერხდა. შესაბამისად, აი ეს ასიმილაციის მოდელი, რომელიც ევროპას გააჩნდა, განიცდის უკვე წარუმატებლობას. სხვა შორის ამ წიგნში მოყვანილია საინტერესო სტატისტიკაც, რომ ზუსტად აი ამ რაიონიდან 80-მდე მებრძოლი წავიდა შემდგომ ისლამურ სახელმწიფოში საბრძოლველად სირიაში. ბრიუსელიდან? ზუსტად მხოლოდ აი ამ ერთი რაიონიდან. შესაბამისად, აი იმ თემაზე, რომ მულტიკულტურალიზმის მოდელი გარკვეულწილად განიცდის, ასე ვთქვათ, ჩავარდნას და საჭიროა მისი ახალი პოლიტიკური მოდელის შექმნა, ამაზე უკვე ევროპელი ლიდერები დიდი ხანია საუბრობენ, ანგელა მერკელმაც ისაუბრა ამის შესახებ და შემდგომ დევიდ კემერონმაც გააკეთა მსგავსი განცხადება, თუმცა ასე ვთქვათ, შინაარსიანი დისკურსია იმაზე თუ როგორ უნდა მოხერხდეს რა უნდა მოხდეს ამ მიმართულებით რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას, ჯერჯერობით არ მომხდარა. ჯერჯერობით ხდება მხოლოდ ერთი რამ, ეს არის ასე ვთქვათ ძალოვანი გადაწყვეტილების ძიება ამ პრობლემის მოსაგვარებლად, რაც არ არის ასე ვთქვათ 100%-იანი დაცულობის გარანტია და ერთ იქნება, ხოლო მეორე მხრივ ეს არის მარჯვნივი გადანაცვლება გარკვეულწილად, ასე ვთქვათ გარკვეულ ალტერნატივას აყენებენ რადიკალი მიმარჯვენე პარტიები, რომლებიც ასე ვთქვათ იმიგრაციის გამკაცრებით, საიმიგრაციო კანონების გამკაცრებით და მათი ქვეყნიდან განდევნის იდეებით გამოდიან. თუმცა რეალურად ეს ამ ეტაპზე გამოსავალი ნამდვილად არ არის, როგორც აღნიშნე, აუცილებელია ასე ვთქვათ შინაარსიანი დისკურსის დაწყება, თუ რა მოდელი უნდა შეიქმნას ახალი. რეალურად დემოკრატიულ სახელმწიფოებში, იმპერიობებში, როდესაც ძალაუფლების წყარო, სუვერენიტეტის წყარო არის ხალხი, მოხდა ამ ასე ვთქვათ სუვერენიტეტის წყაროს ცვლილება, ანუ ხალხი, რომელიც ადრე იყო, რა თქმა უნდა, სოციალურად იგი იყო არაერთგვაროვანი, თუმცა, ასე ვთქვათ, კულტურულად იყო ერთგვაროვანი მანამდე. ეხლა იგი სოციალურადაც კულტურულადაც არაერთგვაროვანია. შესაბამისად, აუცილებელია მათი გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, ასიმილაცია როგორც სოციალური, ასევე კულტურული თვალსაზრისითაც ძალზედ რთული ამოცანა ევროპული სახელმწიფოებისთვის და ჯერჯერობით ისინი ამას როგორც ჩანს, ასე ვთქვათ, თავს ვერ ართმევენ, რასაც ადასტურებს ეს ბოლო პერიოდის ტერორისტული თავდასხმებიც. არსებობს რამდენიმე გაგება იმისა თუ რა წარმართავს აი ანარქიულ პროცესებს მსოფლიოში და რა პოლიტიკა რა ქვია იმ პოლიტიკას რომელთაც მსოფლიოს წამყვანი და არაწამყვანი სახელმწიფოები ოპერირებენ თავის გასატანად ამ ანარქიულ სამყაროში. და მე ბოლო დროს ვკითხულობ რაღაცებს ვაწყობ მოსაზრებას რომ სოფლიო უბრუნდება რეალ პოლიტიკის მოდოს. ხო, ეს ძველი ამბავია, რეალიზმი საერთაშორისო ურთიერთობებში ეს დაინახეს, აღწერეს და აღმოჩნდეს როგორც 30-იან წლებში, მაგრამ როგორც მოვლენა ეს არის უძველესი. ხო, ანუ როდესაც პოლიტიკის მთავარი ფაქტორი არის ძალა. შესაბამისად, თუ ტეორისტები წარმოადგენენ ძალას, მისი დათრგუნვა
მხოლოდ ლოგიკის ძალით რომ ვილაპარაკოთ, შეიძლება ყველაზე ეფექტური იყოს სწორედ რეალ პოლიტიკით, ანუ ისევ და ისევ ძალით და არა რაღაცა საგანმანათლებლო მუშაობით. თქვენ ამას რატო ამბობთ? თქვენ ნახსენეთ, რომ ისევ და ისევ ისლამში უნდა მოინახოს რაღაცა რესურსი, ძალის ხმევა, საიმისოთ, რომ ამ ხალხს ტვინები შეუტრიალონ და ეს ძალიან ხანგრძლივი პროცესია, თქვენ თქვით, 10 წლეულების პროცესია. მაგრამ ადამიანებს როცა ახლობლები ეღუპებათ, ხო, ათეულობით ახლობელი ეღუპებათ და ამ ადამიანების დაღუპულების სიცოცხლე არის ფასდაუდებელი, ხა იმათ 10 წლეულებზე ვერ დაელაპარაკებინა. არა, რა თქმა უნდა, გეთანხმებით, თუმცა აი ძალის ფაქტორს დაუბრუნდეთ. იმ პირობებში, რომელშიც რეალ პოლიტიკა ყალიბდებოდა და ფორმირდებოდა როგორც თეორიული მიმართულება, იგი თავის თავარას, თქვა, აქტორებად განიხილავდა მხოლოდ სახელმწიფოებს. სამასო ჩვენ ძალით შეგიძლია დაუპირისპირდე სხვა სახელმწიფოს და ამ დროს თავარი საკითხი მიდის იმაზე, ვინ უფრო, თქვა, ძლიერია, ვის უფრო მეტი რესურსები აქვს და ვინ უფრო, თქვა, უკეთეს პირობებით შევა ამ დაპირისპირებაში. თუმცა, ასე ვთქვათ, ტერორისტული ორგანიზაციები ამ პარადიგმიდან საკმაოდ ამოვარდნილები არიან იმ მარტივი გაგებით, რომ ისინი არ არიან, ასე ვთქვათ, სახელმწიფოები, მათ აქვს საერთოდ სხვა სტრუქტურა თავისი მოქმედების. მით უმეტეს, რომ ეს სტრუქტურა მუდმივად იცვლება და იგი მუდმივად, ასე ვთქვათ, განახლებას განიცდის, შესაბამისად შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ დღეს აი ევროპული სახელმწიფოები დასავლური ქვეყნები უფრო, ასე ვთქვათ, რეაქტიულ რეჟიმში მოქმედებენ, ისინი პასუხობენ უფრო ტერორისტების ქმედებებს, რომელიც მუდმივად რაღაც სიახლეს პოულობს. როგორც იდეოლოგიური თვალსაზრისით, ასევე ტექნიკური თვალსაზრისითაც, ანუ როგორც აღნიშნე იდეოლოგიური თვალსაზრისით, მას შეიძლება საერთოდ არ ქონდეს კავშირი ტერორისტთან და ისე მოახერხოს ტერაქტის ჩატარებას, ვთქვათ, იმ პიროვნებამ თავისი პირადი სურვილებიდან გამომდინარე, ხოლო ტექნიკური თვალსაზრისით ეს ავტომობილების გამოყენება თუ ასე შემდეგ, რომელიც აღკვეთაც უფრო რთულია ვიდრე, ვთქვათ, სხვა კლასიკური ტერორისტული თავდასხმისგან, რომელიც უფრო ნაკლებ კვალიფიკაციასაც მოითხოვს ამასთან ერთად. შესაბამისად, ამ შემთხვევაში აი ძალის გამოყენება უნდა განისაზღვროს თუ ვის, ანუ რომელი ქვეყნის წინააღმდეგ იყენებენ ძალას, ხო? გარკვეულწილად რაღაც სამიზნე უნდა კონდეს ამ ძალას. როგორც აღმოჩნდა ტერორისტი შეიძლება იყოს ლონდონში დაბადებული ადამიანიც კი. ასეთ შემთხვევაში ცოტა რთულია, ასე ვთქვათ, ძალა მიმართო ერთი კონკრეტული მიზნის წინააღმდეგ, ამიტომაც აი პირობებში, ასე ვთქვათ, აი რეალ პოლიტიკის ასე ვთქვათ, მეთოდები ცოტა ნაკლებად გამოსადეგია. თუმცა მე გეთანხმებით იმაში, რომ გარკვეულწილად ბევრი სხვა მიმართულებით რეალ პოლიტიკის შემოbrunება კვლავ ხდება და ასე ვთქვათ, სახელმწიფო ინტერესები კვლავ უფრო პირველად მნიშვნელობას იბრძნებენ უფრო ასე ვთქვათ, გლობალურ უნივერსალისტურ ფასეულობებთან შედარებით, თუმცა ეს ამ ვითარებას ჩემი აზრით არა ნაკლებად ასე ვთქვათ, ეფექტური იქნება. არაზო თუ ხედავთ თქვენ თანამედროვე მსოფლიოში ქვეყნებს, პოლიტიკურ ძალებს, პოლიტიკურ ფიგურებს, ცალკეულებს, პოლიტიკურ ლიდერებს, ჯგუფებს, რომლებიც მე არ ვიტყვი დამაჯერებელი ან სანდო არა. არამედ გამოდიან კაფიო შეტყობინებებით, კაფიო ხედვით, როგორ შეიძლება გაართვა თავი ტერორიზმის პრობლემას. თვითონ ახლო-აღმოსავლეთის რეგიონის კითხვას რატო ვსვამ? კითხვას ვსვამ, იმიტომ რომ პირველი შთაბეჭდილება, რაც ადამიანს შეიძლება შეგექმნას ტერაქტების მერე რეაქციების ყურებისას, ეს არის დაბნეულობა. რომ ლიდერები არიან დაბნეულები. რომ უკაცრავად ცოტა კომიკური ეს განზოგადება, რომ ევროპა არის დაბნეული. არის ის რა ქნას? პასუხად. მასე ვთქვათ. კი, შეიძლება გამოიძიოს, მიაგნოს, დასაჯოს, მაგრამ მოვლენას ვერ შეერუშება. ვაი, ყველაზე ასე ვთქვათ, წარმატებული მოდელებად, რომელიც განიხილებოდა, ერთი რაც მოვიყვანე მაგალითად არის ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითად, რომელმაც ასე ვთქვათ, გარკვეული მიმართულებით ცვლილებები განახორციელა თავის პოლიტიკაში, რითიც გაზარდა ბევრად, ასე ვთქვათ, თავისი დაცულობა, თქვათ, იგივე სხვა ევროპულ ქვეყნებთან შედარებით. იგივე ახლო-აღმოსავლეთის რეგიონს რო დავუბრუნდეთ, ამ შემთხვევაში ორი ქვეყანა ამხრივ გამოსარჩევი, ერთი ისრაელი და მეორე ირანი. ირანში მართალია ხა მოხდა ირანში ტერაქტი, თუმცა ირანო ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, ტერაქტის აღკვეთა მოახერხა და ირანის მოდელს ასე ვთქვათ, ახლო-აღმოსავლეთში ბევრი შენატრის და ბევრი ცდილობს ამ მოდელის გადატანას. იგივე მაგალითად ერდოღანიც სწორედ ამას ისახავდა მიზნად თავის საკონსტიტუციო რეფერენდუმის დროს, რომ
ახლობით ირანული მაგალითი გადაეტანა. იმიტომ არის მისაბაძე, რომ ირანმა თქვა თავიდან აიცილა ამ მთელი турბულენტობის პერიოდში, რაც ახლა მომასავლში მიმდინარეობს, იგივე არაბული გაზაფხულის გავლენა, იგივე ტერაქტების ტერორისტული თავდასხმები თავის ტერიტორიაზე, იგივე რეჟიმების ჩამონგრევა, რაც მოხდა აი ამ ყველა სირთულეს მან გაუძლო. ამიტომაც გარკვეულწილად ბევრი ქვეყანა ცდილობს ამ მოდელის გადატანას. მაგრამ ის ამავე დროს შიიტური ქვეყანა არის. ის ამავე დროს შიიტური ქვეყანა. კიდევ არის ასე ვთქვათ, სპარსეთის ყურის ქვეყნები, რომლებსაც უკვე ასე ვთქვათ, რომელსაც სხვა ურთიერთობები აქვს, ასე ვთქვათ, იგივე ტერორისტულ დაჯგუფებებთან. გარკვეულწილად მონაწილეობს კიდეც მათ ხარდაჭერაში ისე დამადასტურებელი მასალებიც ხშირად ქვეყნდება ხოლმე, თუმცა ამავდროულად ეს არის ასე ვთქვათ, კაცრად იერარქიული მონარქისტული ყატარი თქვათ იგივე საუდის არაბეთის ეს არის ასე ვთქვათ, კაცრად იერარქიული მონარქისტული ქვეყნები, რომელსაც სხვა კულტურაა ჩამოყალიბებული, სხვა სხვა სისტემა მოქმედებს და მათთანაც უფრო რთულია ასე ვთქვათ ისიც ასე ვთქვათ გარკვეულწილად სტაბილურობას უზრუნველყოფს, თუმცა იგივე ყატარის მოვლენა აჩვენა, რომ ასე ვთქვათ სულთლად სტაბილური არც ამ ქვეყნებში შექმნილი ვითარებაა და მათ შორისაც კი შეიძლება გარკვეული დაძაბულობა იყოს. ამიტომ ასე ვთქვათ სრულყოფილი მოდელი, რომელიც ან ის ერთადერთი ასე ვთქვათ ის გამორჩეული ლიდერი, რომელსაც აქვს ზუსტი პასუხი თუ როგორ უნდა გასცეს როგორ უნდა უპასუხოს ტერორისტულ თავდასხმას, რა თქმა უნდა, სოფლიოში არ არსებობს ასეთი ვიღაცა. ხო, არის ასე ვთქვათ გარკვეული, იგივე რუსეთის მოდელი შეიძლება გარკვეულწილად წარმატებულ მოდელად ააქვს, რომელიც ასე ვთქვათ. როგორ აღწერდით? იგიც ასე ვთქვათ, მანაც საკმაოდ გაზარდა თავისი უსაფრთხოება ბოლო წლებში მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა რუსეთში ხდება ტერაქტები და სავარაუდოდ კავკასიაში ვილაიეთის საბოლოო გამარჯვების შემდეგ ალბათ ეს ტერაქტების მცდელობები და შეიძლება მათი რიცხვიც გაიზარდოს, თუმცა ასე ვთქვათ გარკვეულწილად თავისი სპეცსამსახურების უფრო ასე ვთქვათ ქმედითი რომელი ვილაიეთის? კავკასიაში ასე ვთქვათ არსებობს ორი ეს მე ვიტყოდი დიდი დაჯგუფება, პირველი იყო ეს კავკასიის იმარატი ცნობილი, რომელიც ჩეჩნეთში აწარმოებდა კამპანიას და ასე შემდეგ, ხოლო 2014 წლიდან კავკასიაში გაჩნდა კიდევ მეორე ჯგუფი, კავკასიის ვილაიეთი, რომელიც არის ისლამური სახელმწიფოს დანაყოფი. შემდგომ ამ ორ დაჯგუფებას შორის წარმოიშვა დაპირისპირება და შეიძლება უკვე კონსტატირება მოახდინოთ იმ ფაქტის, რომ 2016 წლის ბოლოს უკვე ვილაიეთმა გაიმარჯვა ამ დაჯგუფებაში, მოახერხა ასე ვთქვათ თავისი რესურსების მობილიზება და მართალია სტატისტიკა ვინ არის მისი წამყვანი ფიგურები? საქციებში რომ ანუ ესეთ გამორჩეული ლიდერი როგორც იმარაც ყავდა, ესეთი არ ყავდა, იმამი მათ არ ყავთ. მართალია ასე ვთქვათ სუფთა სტატისტიკური მონაცემებით რუსეთში ტერაქტების რიცხვი შემცირდა 2016 წლის შემდეგ. თუმცა ეს 2016 წლის შემდეგ, მაგრამ ეს უკავშირდება უფრო იმ ფაქტს, რომ ეს ორი დაჯგუფება ძირითადად ერთმანეთთან დაპირისპირებით იყო დაკავებული. მაგრამ არის ასე ვთქვათ საკმაოდ საგანგაშო შემთხვევები რუსეთისთვის, როდესაც მათ ასე ვთქვათ გეოგრაფია გააფართოვეს, ასე ვთქვათ ისინი გაცდნენ ჩრდილოეთ კავკასიის რეგიონს, ჩრდილოეთ კავკასიაში ძირითადად ტერაქტები ორ პროვინციაში ხდებოდა, თუნდაც ჩეჩნეთში და დაღესტანში, ხოლო წელს უკვე იყო თავდასხმები იგივე სტავროპოლის ოლქში, იგივე კრასნოდარში და ნუ მათ მხოლოდ დროის ამბავი იყო ის, როდის ჩაატარებდნენ ისინი დიდ ტერორისტულ თავდასხმას და აპრილში მათ ასე ვთქვათ ეს ტერორისტული აქტის განახორციელეს სანქტ-პეტერბურგში. შესაბამისად, იმ პირობებში, როდესაც ისლამური სახელმწიფო დამარცხებას განიცდის, ისლამურ სახელმწიფოში საბრძოლოდ წასულეს ჩრდილო კავკასიელები ნელ-ნელა დაიწყებენ ასე ვთქვათ ისევ უკან დაბრუნებას. შემდეგ უკვე უფრო გამოიკვეთება ამ მოდელის ასე ვთქვათ წარმატებულობა, არ წარმატებულობა, რაც რუსეთმა ჩამოაყალიბა. თუმცა გარკვეულწილად ჩეჩნეთის მეორე ომის დასრულების შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ იმ პირობებში, რომელსაც რუსეთს უწევს ასე ვთქვათ ოპერირება იმ ტერორისტული თავდასხმების ასე ვთქვათ სიმრავლის და ასე ვთქვათ მუქარების ფონზე მან გარკვეულწილად წარმატებით გაართვა ამას თავი. თუმცა რა თქმა უნდა გარკვეულწილად შეცდომის რუსეთის უსაფრთხოების პოლიტიკა არ ვიცი საინტერესოა, შეიძლება თუ რა დავაკავშირდეს ამ ქვეყნის მართვის სტილს, მართვის მანერას. თუ ეს ასეა, მაშინ შეიძლება ის მისაბაძი შეიძლება ვერ გამოდგეს განვითარებული დემოკრატიული სახელმწიფო. ეს მისაბაძი იქნება, ეს არის ასე ვთქვათ უსაფრთხოების თვალსაზრისით უფრო წარმატებული. რეალურად იგი ასე ვთქვათ გარკვეულწილად ემყარება პირადი ძალაუფლების და ავტორიტარული ძალაუფლების მქონე ლიდერების გაძლიერებას შეიძლება კავკასიაში.
შემთხვევაში თუ კი ჩვენ ხედავთ შედარებით ფარდობით წარმატებას შეერთებული შტატებისა და ისრაელის, თუმცა ისრაელი ვერასოდეს ვერ გაანეიტრალებს როგორც ჩანს ბოლომდე ტერორისტულ საფრთხეს და ყოველთვის პატარ-პატარა კერების სულ იქნება და სულ ხო ეს თავდასხმები დღესაც ხდება ხოლმე შედარებით მცირე ხო ავტობუსები აღარ ფეთქდება როგორც ადრე მაგრამ შტატებმა ეს შეძოდა რატომ არ შეიძლება რომ შტატების მოქმედება გახდეს ნიმუში პატერნი მაგალითი და ესე გადმოსაღები და დასანერგი მაგალითი ევროპის ქვეყნებში რატომ არ უნდათ ეს ევროპაში თუ იცით ჩემი აზრით ალბათ იმიტომ რომ ევროპაში ჯერჯერობით არ არის ეს კონსენსუსი შემდგარი საზოგადოებაში როგორც თქვა იყო ამერიკაში 11 სექტემბრის შემდეგ ცალკეულ ქვეყნებში ანუ ევროპული ცივილიზაცია ჩვენ უნდა განვიხილოთ ერთ მოცემულობად სადაც ასე ვთქვათ პოლიტიკური და კულტურული ფაქტორები თითქმის ერთ და იგივეა და ერთ და იგივე პოლიტიკის წარმოებას განაპირობებს. ევროპა ბოლომდე რა თქმა უნდა ვერაზროს ვერ იტყვის უარს მიგრანტების მიღებას, რადგან იგი შეეწინააღმდეგება მის ფასეულობებს და იგი ასევე ვერაზროს ვერ მიიღებს ისეთ უსაფრთხოების ზომებს და ისეთ გარანტიებს ისეთ ვერ გაძზრდის ასე ვთქვათ ძალოვანი სტრუქტურების უფლებამოსილებს, როგორც ეს ვთქვათ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ისრაელმა მოახერხა მისი განვითარების ლოგიკიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ევროპაში უფრო სხვა სისტემა ჩამოყალიბდა, იგი უფრო, ასე ვთქვათ, სხვა მიმართულებით წავიდა, იქ უფრო მეტი ყურადღება ექცევა, ასე ვთქვათ, დემოკრატიულ ინსტიტუტებს, სოციალურ პოლიტიკას, სიტყვის თავისუფლებას და ასე შემდეგ, ვიდრე ვთქვათ, აი ამ სხვა ჩემს მიერ ჩამოთვლილ ქვეყნებში. რეზო, დიდი მადლობა თქვათ, რეზო ქოიავა, საზოგადოებრივი მაუწყევბლის ანალიტიკოსი გახდათ ჩვენი სტუმარი და ჩვენ ვცდილობდით გაგვიანალიზებინათ თუ არა ყოველ მიმოგვეხილა კონტექსტი რომელშიც ფეთქდება ტერორისტული კერები ჩვენს თვალწინ ფეთქდება ევროპაში და ხშირად წელს უკვე იყო 6 თუ 7 ხო წელს უკვე მე ვიტყოდი 7 თავდასხმა იყო მარტო ავტომობილის ემოწონებით ხო მარტო ავტომობილის მოკეთ ლაპარაკობდით ტერაქტებზე. მადლობა თქვენ, მადლობა მსმენელებს. ინგა გურგენაძე, ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი, პროდიუსერი, წამყვანი დავით პაიჭაძე. ხვალ შეგხვდებათ პიკის საათი, ამავე სიხშირეზე FM 103 და 4-ზე. ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად